საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტსა და დიასპორის საკითხებში ქვეყნის სახელმწიფო აპარატს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი ქართულ დიასპორაში სპორტის ოლიმპიური სახეობების პოპულარიზაციას ითვალისწინებს. ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში მოძრაობა სპორტი ყველასათვის დიასპორის წარმომადგენლებს გააერთიანებს და ახალგაზრდა ნიჭიერი სპორტსმენების ხელშეწყობას მოხდება. ჩვენი უახლოესი მიზანი და რო იტყვიან 2015 წელი თბილისი ღონისძიება ფესტივალი ცეცხლი იქნება ათენში და ჩვენ გვინდა ჩვენმა დიასპორებმა მიიღო მონაწილეობა ათენის ცეცხლის ანთების პერიოდში და ეს იქნება პირველი ნაბიჯი და შემდგომ ჩვენ ურთიერთობა გვექნება სხვა ქვეყნებშიც. ეს არის თანამშრომლობის უფრო მაღალი ხარისხი და ამ მემორანდუმიდან გამომდინარე ჩვენ ბატონ ლერისთან შევთანხმდით ინტენსიურ თანამშრომლობაზე.